როგორც წინ ვისაუბრეთ ვენერა მარსის ტანდემზე, იგივენაირად ესე ერთად შეიძლება გაანალიზდეს იუპიტერი სატურნი ნატალურ რუკაში. ანუ ნატალურ რუკაში იუპიტერი გულისხმობს ამბიციებს, რამდენად ამბიციურები ვართ ჩვენ, რამდენად ბევრი გვინდა, ან რა გვინდა კონკრეტულად, ხოლო სატურნი ანახებს შესაძლებლობებს, თუ რა შეგვიძლია ჩვენ კონკრეტულად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება აქ იყოს აცდენა, ან შეიძლება ადამიანის ამბიციები არ შეესაბამებოდეს რეალურად იმას, თუ რა შეუძლია ადამიანს პრაქტიკაში. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამ ორი პლანეტის პარალელურად ანალიზი, იმიტომ რომ თუ ისე მოხდა, რომ რუკაში არის იუპიტერი უფრო ძლიერი ვიდრე სატურნი, ესე დროს ადამიანს მეტი ამბიციები აქვს, თუმცა შესაძლებლობები ნაკლები აქვს. ანუ ბევრი რამე მინდა, მაგრამ არ შემიძლია ამ ყველაფრის მიღწევა, იმიტომ რომ სატურნი ხელს არ მიწყობს ამაში. ალტერნატიული ვარიანტი არის გავლი თუ იუპიტერი იქნება უფრო სუსტი და სატურნი იქნება უფრო ძლიერი. იმიტომ რომ ესეთ შემთხვევაში ხდება პირიქით, რომ მე მაქვს ამბიციები, მაგრამ ძლიერი სატურნი თრგუნავს ჩემს ამბიციებს, იმ მცირესაც, რაც შეიძლება მქონდეს. თრგუნავს ამბიციებს და შესაბამისად მე სატურნი მაჩერებს, იმიტომ რომ სატურნი არის სტაბილურობის პლანეტა და შესაბამისად არ გაძლევს გაფართოებას. სატურნი გაჩერებს იმაზე, რაც გაქვს, გაძლევს ყველაზე მინიმუმს და შესაბამისად იუპიტერის ამბიციები, როგორი ამბიციებიც არ უნდა გქონდეთ, თუ სატურნი უფრო ძლიერია, თრგუნავს მაქსიმალურად და რაღაც ისეთ შიშს იწვევს ადამიანის, ესე თქვა ქვეცნობიერში მომავლის შიშს, რომ ამბიციები მაქვს, მაგრამ შეიძლება არ გამოვიდეს, შეიძლება რამე ისე ცუდად წავიდეს და აი ესეთ ყოყმანში, ესე ვთქვათ, მაქსიმალურად გიჭერს, რომ არ გადადგა ეს კონკრეტული ნაბიჯები და რეალიზაცია არ მოხდეს შენი ამბიციების, ესე ვთქვათ. ამიტომ აუცილებლად ყურადღება არის მისაქცევი, რომ ეს ორი სასურველია იდეალურ შემთხვევაში იყოს თანაბრად. განვითარებული, თანაბრად ძლიერი მიახლოებით მაინც. ეს ყველაფერი კეთდება თვითონ ასტროლოგიის გარდა მოყვარული ამას ვერ გააკეთებს, სრულად მთლიანად ყველა მონაცემების მიხედვით უნდა შეფასდეს პლანეტა და კონკრეტულად გამოჩნდება, რომელი უფრო ძლიერია, იმიტომ რომ რუკაზე ერთი დახედვით, მხოლოდ ნიშნის მიხედვით ან მხოლოდ ასპექტების მიხედვით შეფასება არ არის სრული შეფასება. სინამდვილეში შეიძლება სურათი აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული იყოს. ბოლომდე რო შეაფასოთ პლანეტა, როგორც წესი არის. ამიტომ სჯობს ასტროლოგს მიანდოთ ეს საქმე და ზოგადად ყურადღება მიაქციოთ იგივენაირად პერიოდებსაც, როდესაც იქნება სატურნის პერიოდი, როდესაც იქნება იუპიტერის პერიოდი. იუპიტერის პერიოდში ავტომატურად რა თქმა უნდა იძლევა შესაძლებლობების გაფართოებას. იუპიტერი სატურნის პერიოდი იძლევა უფრო მეტად კონკრეტული ნაბიჯის გადადგმა არის ესე დროს საჭირო. ამიტომ უნდა იყოს ბალანსი იუპიტერს და სატურნს შორის რუკაში და ეს რა თქმა უნდა მიიღწევა განვითარებით, საკუთარ თავზე მუშაობით, რუკის დამუშავებით პირველ რიგში.